Salmabit Klaugi Kurept Music Boxy Setershi S Okros Talgis Triurebia Megwan Savarlagit, the Sanam Chani Scientist of Voyage Dites Reba, Vixim Shuko Dites for 20 Voyage, the Dalian Bell, Scientist of Mongrels from the Shokta Dress, Sanam Gzashi Viknebi, the Chem Spearwell Respondent Shokta, Chemi Miriam Miki J. Lava, Romutenta that's what yours, the Cambridge Tweshi. Ceremony on the Tawipanom, did Senazo with Rodiase, Arts Debat Huilat, Miss Studia, she Fortuna Plus Studia School is from Tavista, but Scientist of Premiera, Romis Tauric Mirabit. Ukraine Limongrali Lilu, Dam Master Arian. That's for a bit of information. How about Miki Mogwatsvis? Ეთერშია გადაცემ ოქროს ტალღა 2013-ის დღიური დღეს ესე იგი გვანცა გაიშურა სწორედ იმ შემსრულებლებთან რომლებთანაც ჩაწერილ ინტერვიუს ხუნ სულ მალე იღილავთ მე კი ესე იგი გავჩნდი მასტერთან და ლილოსთან ერთად ჩვენს ეთერში რა თქმა უნდა და ვისაუბრებთ სწორედ იმ სიმღერაზე რომელიც ავტომატურად იღებს მონაწილეობას დაჯილდოვების ცერემონიალ ოქროს ტალღა 2013-ში ნუ გავიგებთ ძალიან მალე თუ რომელ ნომინაციაში ასე იქნება სიმღერაც არდგენილი და როგორ ასე ვთქვათ წარმატებას მოიპოვებს, თუმცა სიმღერის ისტორიის შესახებ თავად შემსრულებლებისგან მინდა გავიგო. Master, სიმღერა სახელწოდებით თბილისი კიევი. Თბილისი კიევი, როგორ შეიქმნა სიმღერა, გაინტერესებს. რა თქმა უნდა. ჩვენ ერთმანეთი გავიცანით ინტერნეტის საშუალებით, როგორც ხდება ხოლმე, გლობალიზაცია, international. ხო და ანუ Facebook-ზე გავიცანით ერთმანეთი, უყვებოდით ერთმანეთს ამბებს, მე ქართულ შოუ ბიზნესზე რა მქონდა მოსაყოლი, მაგრამ უყვებოდი ჩემ კლიპებზე, სხვა. Ну, ყოველშემთხვევაში პრობლემებზე მაინც ამახვილებდი ალბათ ყურადღებას და იმაზე წუწუნებდი. Ამაზე გვესაუბრებოდა რაღაცები კლიპებს ვანახებდით ერთმანეთს და მე დაგვებოდა იდეა რომ ჩაგვეწერა დუეტი, ჩავწერეთ და ვარქვით თბილისი კიევი, სიმღერა არის იმაზე რომ ერთმანეთი ენატრებათ ადამიანებს და ერთს გონია რომ მეორე სხვა უყვარს და მეორეს გონია რომ იმ ერთ სხვა უყვარს რაღაცა სერიალი ვიტყვი. А очень хотелось спеть красивую песню, очень хотелось сделать дуэт, совместить разные стили музыкальные и спеть с зарубежным исполнителем. У меня всё получилось. Я думаю, что песня получилась удачной. Спасибо мастеру, потому что он автор песни. Моглет симгарис нахевари дамзадра Киевში, нахевари дамзадра Тбилиси, дром да манзил махели вер შეუშალა ამ ყველაფერს და საკმაოდ კარგი ნამუშევარიც გამოვიდა. Кисурებ წარმატებას. Thanks. Да зогадат ра შეგიძლია თქვა ოქროს ტალღა 2013-ის შესახებ და როგორ ფიქრობ რამდენად მნიშვნელოვანია ეს მომღერლისთვის? Да თქვა რომ ეს არის გენიალური წამოწყება, რასაც ნატრულობთ საერთოდ ალბათ მომღერლები, ძალიან კარგია რომ გვინდა რომ რაღაცა ნაშრომს რო ვაკეთებთ და მიუხედავად ის მომღერლები რომლებიც ძალიან აქტიურობენ, ნეტავ ინაქტიურობს ძალიან. ერთ-ერთი მათგანი შენ ხარ. მადლობა, ხო არა, ხო, ნამიოკი გავაკეთე. გვინდა რომ აი რაღაც ნომინაციაზე ვიყო და ცოტა ვინერვიულო და რაღაცნაირად დაგვიფასდეს. თუმცა მინდა აღვნიშნო რომ ეს იქნება მეგობრული დაჯილდოვების ცერემონიალი, აქ არ იქნება. არა, ჩაწყობა არ მოსულა მასთან. არანაირ პონტში. ამ ყველაფერს უკვე დეკემბერში იხილავთ, მანამდე კი კიდევ ერთხელ მინდა შეგესალმოთ რომ სწორედ ამ წამოწყებას, როგორც მასტერმა აღნიშნა გენიალურ წამოწყებას, რა თქმა უნდა, საფუძვლად უდევს 4 რადიო სადგურის ძალიან დიდი პოპულარობა. რადიო ფორტუნა, რადიო ფორტუნა პლუსი, ავტორადიო და არ დაიდარდო. სწორედ ეს 4 რადიო სადგური წარმოგიდგენთ უკვე დეკემბერში დაჯილდოვების ცერემონიალს ოქროს ტალღა 2013. დღიურის მორიგი ფურცელი კვლავ უნდა გადავშალოთ და ჩემთვის ძალიან საყვარელ კვარტეტს უნდა გავესაუბროთ ოქროს ტალღის ფარგლებში. მორიგი საინტერესო სიმღერა და ვიმყოფებით ლოვენ ბრაუში ამჯერად. იქ სადაც თეატრალური კვარტეტია, სუფევს მეგობრობა, სითბო აუცილებლად უნდა აღნიშნო და ნიჭი რა თქმა უნდა, მოგესალმებით ვიჭებო. ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ დრო და კიდევ ერთ საინტერესო სიმღერაზე უნდა ვისაუბროთ, საინტერესო ისტორიაც უნდა მოვისმინოთ, რომელიც ოქროს ტალღის ფარგლებშია მოხვედრილი და SMS ნომერიც აქვს. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. და ძალიან კარგი პროექტია, მე ვფიქრობ, ეს პროექტი თითოეული სიმღერას, რომელიც ამ პროექტში მონაწილეობს, ძალიან დიდ პოპულარიზაციას გაუწევს და თვითონ ამ სიმღერას რაც შეეხება ჭერაჭულაკაბა, ნატო გელაშვილს ეკუთვნის ტექსტიც და სიმღერაც. ტექსტი ცოტა უხერხულია. და პირველი შემსრულებელი ამ სიმღერის იყო ქაბატონი ლელა წურწუმია, რომელსაც ძალიან კარგად ჰქონდა ეს სიმღერა გაკეთებული და შარშან იყო ხო დატოს კონცერტი თუ როდის იყო შარშან
ნატოს კონცერტისთვის დაიწყო მზადება და ნატომ გითხრა რომ აი სიმღერა რაღაცა ისე ახლებურად გავაკეთოთ 4-ში და მე მგონი ძალიან ლამაზი გამოვიდა. კი მე ძალიან ბევრი შეკითხვას დავსვამდი სამწუხაროდ თეატრალურ კვარტეტს კონცერტზე ეჩქარება საღამოს კონცერტი აქვს როგორც ყოველთვის გადატვირთული რეჟიმის ფონი, თუმცა რამდენად დიდი მოტივაციაა თქვენთვის, როგორც შემსრულებლებისთვის, ასეთი ტიპის დაჯილდოება და უნდა იყოს თუ არა ყოველწლიური? უნდა იყოს ყოველწლიური, კაი ტენდენციაა სხვათაშორის და მივესალმები ასეთი ტიპის დაჯილდოებებს ყოველთვის. და ალბათ უფრო მასშტაბური იქნება, მოვეწელიცაც უფრო გაიზრდება მასშტაბები, მე იმედი მაქვს. ახლა ძალიან მასშტაბური გამოვიდა უამრავი სიმღერა უკვე ოქროს ტალღის ფარგლებში მოხვედრილი. სამომავლო გეგმებზეც კითხავთ, აქვე კიდევ მოხვდება თუ არა რომელიმე თქვენი სიმღერა ოქროს ტალღის ფარგლებში დეკემბრის თვემდე? შევეცდებით, ყოველ შემთხვევაში გვაქვს რამოდენიმე სიმღერა უკვე ჩასაწერი და მე მგონი კარგი გამოვა, იმიტომ რომ წინასარ გეგმებს არ გავაკეთებს, წინასა არაფერს არ ვიტყვით, მაგრამ რა თქმა უნდა, იმედი გვაქვს რომ მოხდება, იმიტომ რომ რაღაც კარგი სტიმულია, კარგია ძალიან, როცა იგებ რომ შენი სიმღერა რაღაც ეტაპზე წინ მიიწევს. რაღაც ადგილს ვერ დაუძახებ, ძალიან დიდ მასშტაბურ ადგილებს დაუთმობდი თქვენს ნებისმიერ სიმღერას და იმ ნიჩს კიდევ ერთხელ უნდა აღნიშნო, რომელიც თეატრალურ კვარტეტს აქვს, თეატრალურის კვარტეტს აქვს. აქვე თეატრალურის რომელ სიმღერებზეა საუბარი, ჯერჯერობით არ იტყვით, ხო? ახალ სიმღერებს რაღაც ახლებური ვარიანტები კეთდება და ჯერჯერობით სიურპრიზად დავტოვოთ და ძალიან ბევრი სიურპრიზი გველის თეატრალურის კვარტეტისგან, დაველოდებით სიურპრიზებს თავისთავად მოუთმენლად. ახლა კი გავათავისუფლებ შეიძლებაზე ითქვას, იმიტომ რომ ძალიან ეჩქარებათ მათ კონცერტის ჩასატარებლად. დიდი გზა აქვთ გასავლელი. დიდი მადლობა თქვენ რომ დაგვითმეთ დრო, მადლობთ. დაგიძახე ბადაროს იცხნა იმ ბადარას მოფერება გინდა ქარი ურცხვად გიბრიალებს კაბას აღარ ვიცი რა ვიღონო რა ვქნა ქარი ურცხვად გიბრიალებს კაბას აღარ ვიცი რა ვიღონო რა ვქნა. კარგია ის რომ ერთად ვართ, კარგია ის რომ კომპანია რადიო საქართველო უპროცედენტო დაჯილდოებას გვთავაზობს დეკემბრის თვეში და კარგია ის რომ კვლავ უყურებთ ოქროს ტალღის დღიურებს. მე გვანცავარლაღიძე, ჩვენი მომდევნო ძალიან საინტერესო სტუმარი უნდა გავიცნოთ კიდევ ერთხელ. უნდა შევხვდეთ და საინტერესო ინფორმაციაზე გავამახვილოთ ყურადღება. სხვა შორის დღევანდელ ჩემს გადაცემაში ქალბატონების ნაკლებობაა და ძალიან მიხარია რომ თაკო ვადაჩკორიას უნდა შევხვდე. წავედით. ძალიან מחარებს ეს შეხვედრა, სადაც ახლა ვიმყოფებით, ეს არის კერიალ, ამაზე ადგილი ძალიან დაარჩულებრივი გარემო ვიტყოდი, სუფთა ჰაერზე ვართ. מחარებს ის ფაქტი, რომ ხვდები ლამას ქალბატონს დღევანდელ გადაცემაში უკვე ვთქვი, რომ მაკლდა ქალბატონების სიმცირე იყო და მიხარია ისიც, რომ ძალიან საინტერესო ისტორიას მოვისმენთ სიმღერისა, რომელიც მოხდა უკვე ოქროს ტალღის ფარგლებში. გამარჯობა თაკო, უღრმესი მადლობა, რომ დაგვითმე დრო გადატვირთული რეჟიმის ფონზე, ეს შენი მორიგი სამსახურიც საინტერესოა ჩვენთვის, ვინაიდან და რადგან სასია გარემო შეგვექმნა. დავიწყოთ თავიდან, სიმღერით ვიწყებთ თავიდან. თავიდან მე დავიწყებ მოსალმებით. ძალიან მიხარია ეს დღეც, თქვენი გარემოც. მიხარია ზოგადად ეს წამოწყება, ჩემთვის ახალია, პირველია და მე მგონი ყველაფერი პირველი და კარგი თქვენთან ერთად ხდება ჯერ ცხოვრებაში, ასე რომ მადლობა თქვენ. რა შეეხება სიმღერას, სიმღერა არის ძალიან თემატური, ძალიან ახლო ჩემთვის და ის რასაც მღერი პირდაპირ გადმოსცემს ჩემი ცხოვრების რაღაც მონაკვეთს, რომელიც მე მგონი უკვე ყველაფერი კარგად იცის. კიდევ ერთხელ ხوار მოგვიყვები ამ მონაკვეთზე. შევეცდები, იმიტომ რომ უკვე ნაკლებად გემნეულია ჩემთვის. ბოლო 3 წლის განმავლობაში საკმაოდ ბევრი უარყოფითი ფაქტი მოხდა ჩემს ცხოვრებაში, ძალიან ბევრი ადამიანი, განსაკუთრებით მამრობითი სქესის ოხ, ეს მამრობითი სქესის ადამიანები. Ну, აღარ ვიცახი მაგას, იმიტომ რომ ბიჭი მეზრდება უკვე და თავს ვიკავებ ხოლმე. Ну, ძალიან ბევრი ადამიანი წავიდა, ზოგი თავისინებით, ზოგი ჩემინებით, ჩემი ცხოვრებიდან, ну, მიუხედავად ამისა, მაინც ძალიან მტკივნეულია, იმიტომ ადამიანების წასვლა, რომ ის გიყვარს.
კარგი, როცა ყველაფრის თავიდან დაწყება შესაძლებელია. და ყველაზე მეტად მე ამაყება პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს ალბათ რაღაც გარკვეული მაგალითი იქნება იმ ქალბატონებისთვის, რომლებიც ძალიან უხვად არიან ჩვენს ქვეყანაში და პირველია და უკანასკნელიც არ ვარ ამ მხრივ. და ანუ იგივე მომენტები რაც მე გავიარე, დარწმუნდა ძალიან ბევრი მაგაიარა და ქალბატონები განსაკუთრებით გააქტიურდებიან SMS ნომრით. ანუ ეს ყველაფერი არის ძალიან რთული, მე ვიცი და მე თვითონ არ მეკონა თუ ამ ყველაფერს შევძლებდი, მაგრამ ძალიან მიხარია და ვამაყობ, რომ თურმე ადამიანს შეუძლია იმაზე მეტი გააკეთოს, ვიდრე მას წარმოუდგენია. მე დავიწყე სუფთაფურცლიდან, ნულიდან, კარიერაც, პირადი ცხოვრებაც, ოჯახი, ანუ მშობლების მხრივ, ოჯახი, ყველაფერი ნულიდან დავიწყე და ფიქრობ, რომ დღესდღეობით ბევრად უკეთესად ვარ ალბათ ვიდრე მანამდე ვიყავი. ალბათ რაც ხდება, ესეც უნდა მოხდეს და ანუ ყველაფერი ეს გადავიტანე სიმღერაში, იმიტომ რომ არ მინდოდა პირველი სიმღერა, რომელსაც მაყურებელი ჩემგან მოისმენ და უბრალოდ ყოფილიყო ვიღაცის დაწერილი ბანალური და მემღერა არა გულით, იმიტომ რომ მგონია რომ სხვის დაწერილ სიმღერას ვერ მიყურებ ისე გულით როგორც ჩემ დაწერილს. ანუ სიმღერა შენი დაწერილი საკუთარია, ტექსტიც ჩემია, არანჟირება და სხვა ყველაფერი უკვე საბოლოო იერსახე გიორგი დათია შუმა შეესწინა მას, რისთვისაც დიდი მადლობა ბეკოკალში შეხეთეშერის მისი ბექებია. Ну, საერთოდ ჯამში ნორმალური გამოვიდა, ყოველ შემთხვევაში, ჩემი სათქმელი ვთქვი გარკვეულწილად. გითხარი ორი სიტყვით, რამდენად მნიშვნელოვანია შენთვის, როგორც ჩემ სრულებლისთვის, ამ ტიპის დაჯილდოების ცერემონია და უნდა იყოს თორე სისტემატიური. აუცილებლად, იმიტომ რომ ჩემი აზრით მხოლოდ ის რომ მოთხოვნადია სიმღერა არ ნიშნავს რომ შენ ხარ პოპულარული. აუცილებლად ეს უნდა იყოს მასიური. მასიური ნიშნავს იმას, რომ ხალხმა გამოხატოს თავისი აზრი, თუნდაც იმ SMS-ით, თუნდაც იმ ზარით. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მე ამით გავარკვევ რომელ ჟანრში მხედავს მსმენელი, როგორს მღებულობს და უკვე ამის მიხედვით გავაკეთებ ორიენტირება საერთოდ ღირს რო ვიმღერო თუ არ ვიმღერო. Music Box ოქროს ტალღის დღიურებს განსალაღიძესთან ერთად, რაც იმის მანიშნებელი, რომ ჩვენი ვოიაჟი გრძელდება ჩვენთვის საყვარელ შემსრულებლებთან და ჭეშმარიტ ქართულ მომღერალს ვესტუმრებით დათო კენჭიაშვილს დავითით. უამრავი თაყვანის მცემელი გვიყურებს ახლა გაფაციცებით ეკრანებთან დარწმუნებულებარ, იმიტომ რომ დათო კენჭიაშვილის სტუდიაში ვიმყოფები. უამრავი ნახვა აქვს დათო შენს კლიპებს. რიგით პირველ სიმღერაზე გავიგებთ და მოვისმენთ საინტერესო ინფორმაციას, ან რაღა უნდა გიამბოს სიმღერა, რომლის ტექსტის ავტორიც ვინ არის, მუსიკის ავტორი ვინ არის და როგორ იყო ჩაწერის პროცესი. ეს სიმღერა საკმაოდ ესეთი გრძნობიერი სიმღერა გამოდგა. ამ სიმღერის ტექსტის ავტორი არის ტარიელ ხარხელაური. ძალიან ნიჭიერი ადამიანი, ჩემი ნათესავია ხოთშორის. ძალიან კარგი უნიჭიერის და უკარგესი პოეტი. მუსიკის ავტორი გახლავართ მე. რაც შეეხება ჩაწერას, აი ზუსტად ჩაწერის მომენტში ისეთი ემოცია მეუფლებოდა, როდესაც ამ სიმღერას მღეროდი, ეს გადმოსაცემად ცოტა რთულია, იმიტომ რომ ამაში ყველაფერი იდო, სიხარულით, ტკივილით, რაღაც ყველანაირი ემოცია იყო, ერთი დიდი წრე. მომდევნო სიმღერა არ დაიჯერო, სიმღერა რომლის ტექსტის ავტორიც კვლავ ტარიელ ხარხელაურია თუ არა? არ დაიჯერო. არ დაიჯეროს ტექსტის ავტორი გახლავთ ლელა გაბური, ისიც უნიჭიერესი პოეტი, ძალიან კარგი ადამიანი, უსაყვარლესი ჩემთვის ყოველ შემთხვევაში. ჩემი ოჯახის წევრია ჩათვალეთი. მუსიკის ავტორიც ისევ მე გახლავართ. ფოთიშურის ბეორმა ამ სიმღერაზე ოჯახი შექმნა. კიდევ ერთი სიმღერა, რომელსაც ასევე აქვს SMS ნომერი მინიჭებული, ეს არის დუეტში ჩაწერილი სიმღერა გელა დაიაურთან ერთად. ტექსტის ავტორი და მუსიკის ავტორი გახლავთ გელა დაიაური. ამ სიმღერას ცოტა სხვანაირი დატვირთვა აქვს, იმიტომ რომ ეს სიმღერა ძირითადად ჩვენ მიუძღვენით თეონას კომსიაშვილს, მის გარდაცვლილ მეუღლეს. და ამას ცოტა ისეთ დატვირთვა აქვს, თითქოს სახალისოც არის, თითქოს სევდიანიც არის და ძირითადად აი ამ
ისევ ამ წელს ემოციების ბურთი იქნება და ძალიან ბევრი თაყვანისმცემელიც ყავს სიმღერებს. რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენთვის, როგორც შემსრულებლისთვის, ოქროს ტალღის დაჯილდოება და უნდა გახდეს თუ არა ტენდენციური და ყოველწლიური? ჩვენთვის იოტის ოდენა ჯილდოც კი ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ის ყველაფერი მობედნიერებს. ცირედიც კი საკმარისია ჩვენთვის. არის მოტივატორი. რა თქმა უნდა, ბუნებრივია. მე აქ სპეციალურად მოვედი დათო კენჭიაშვილის მოსასმენად, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს მისი სიმღერა და არ მაქვს საშუალება მისი სიმღერის მოსმენის გარდა YouTube-ისა და მინდოდა ცოცხლად მომესმინა. ჩემთვის არის დღეს განსაკუთრებული დღე, იმიტომ რომ მე დათო საქამდე გულშემატკივრობდი ზოგადად შორიდან და დღეს პირადად ახლოს გავიცანი ერთმანეთს. აი ჯიგარია, ნამდვილი ჯიგარი ქართველია და მე მაყება რომ მე დღეს ის გავიცანი. მეტად მუსიკალური ბაღი შევარჩიეთ იმისთვის, რომ ორ ძალიან მუსიკალურ ადამიანს შევხვდეთ, ვიმყოფებით ჯანსუღ კახიძის სახელობის ბაღში და შევდივართ, რა თქმა უნდა, რეზო და ბავშვების შესახვედრად. წამომყევით. ოპერატორებს ხო პირველ კადრად დავაფიქსიროთ ეს და შემდეგ უკვე მივხვდებით რაზეა საუბარი. რეზი ბლიაძე და ლევან ხოტივარი ჩვენი მომდევნო საინტერესო სტუმრები და ძალიან საინტერესო ფიქრობ შინაარსიანის სიმღერით, რომლის ისტორიაც მე პირადად ძალიან მაინტერესებს. სიმღერა გივი სიხარულიძეზე, რატომ გივი სიხარულიძე? ხო, აი შენთვის საინტერესო თემა რო გახდა, ჩვენ საერთოდ არ ვფიქრობდით, რომ ეს საინტერესო თემა გახდებოდა ვინმესთვის. უბრალოდ გივი სიხარულიძე. ერთ შვენიერ დღეს მე და ლელო ვისხედით, ჩვეულებრივ საღამოს ვატარებდით, კამათობდით და ამ კამათმა შვა ჭეშმარიტება, რომ ჩვენ შეგვეძლო 100 ესეთი სიმღერის გაკეთება ერთ ღამეში. სანაძლეოდავდეთ. და დავით. რა სახის სანაძლეო იყო, მითხრა? რაღაც სიმღერას განვიხილავდით. რაღაც სიმღერას განვიხილავდით და მე ვამბობდი, რომ კარგია თუ რეზო ამბობდა, რომ კარგია და მე ცუდია, არ აქვს მნიშვნელობა. მე რა შევჯერდით იმაზე, რომ ესე მე ვამბობდი, რომ ცუდი იყო, იმიტომ რომ მე ვთქვი, რომ ესე ცუდ სიმღერას 100 დავწერ ამაღამ, თქო და ცუდი რომ ყოფილიყო, ამდენი თაყვანისმცემელი არ ეყოლებოდა ნამდვილად. თავად გივი სიხარულიძეს რა ემოცია დაებადა? რავი, ლელო მოასმენინა და არა, პირველად დაურეკე, რომ მეთქი ბატონო გივი თქვენზე სიმღერა მაქვს, მეთქი და აქვე მოვიკითხავთ ბატონ გივის მოკითხვა. ხარ რომ მეთქი ბატონო გივი თქვენზე სიმღერა მაქვს, უნდა მოისმინოთ ახლა როგორც სიმღერის ადრესატი და აი მეილზე გადმომიგზავნე SMS-ით რა. გადაუგზავნე მეილზე და მეორე დღეს მირეკავს, რომ კარგი ბიჭი ხარ, ძალიან კარგი ბიჭი ხარ, მომეწონაო. კი, ძალიან მოეწონა. სამომავლო გეგმები გითხარით? სამომავლო გეგმები გავაგრძელებ დანარჩენი 99 სიმღერის დაწერას, რომელიც იმღამეს უნდა დაგვეწერა. მაშინ მომდევნო სახელი და გვარი მითხარით? აა, ესე ვერ ვიტყვი. აა, მომდევნო სახელსა და გვარს ჯერჯერობით არ გეტყვით. თუმცა ერთი ადამიანი იმდენად აქტიურობს, რომ მე მგონი დაიმსახურებს სულ მალე. კი. და მიუძღვნით რაღაცას. როგორ ცეკვავს უნდა ნახო, როგორ დარბის უნდა ნახო, გივი სიხარულიძე. ცხოვრება რომ დაინახო, გივი ბაბუ უნდა ნახო, გივი სიხარულიძე. გივი, გივი სიხარულიძე. გივი, გივი სიხარულიძე. მაშ ასე ჩვენი მორიგი ძალიან დიდი ვოიაჟი დასრულდა, დამეთანხმებით ალბათ უამრავ მომღერალთან ვიყავით და ძალიან ბევრი ინფორმაცია მივიღეთ ოქროს ტალღის ფარგლებში. ეს არის Music Box-ი და მომდევნო გადაცემაში კვლავ უამრავ და ამომწურავ ინფორმაციას მივიღებთ. ყოველ პარასკევს საღამოს 9 საათზე ოქროს ტალღის დღიურები, გვანცა ლაღიძესთან ერთად. დროებით.